თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია დავით უსუფაშვილი, ბატონო დავით, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. დაღამშვიდობის. დღეს რვა ოპოზიციურმა პარტიამ თავისი განცხადებით კიდევ ერთხელ გამოთქვა მზადყოფნა, რომ დასხდნენ დიალოგის მაგიდასთან, ხელისუფლებასთან ერთად. ხელისუფლების ლიდერმა, უпростоრად საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა პეტრე ცისკარიშვილმა ასევე გამოხატა თავისი მზადყოფნა ამ დიალოგზე. რა უშლის ხელს, რომ დასახელდეს კონკრეტული ვადა და დაიწყოს უკვე დიალოგი თუ არა, ყოველ შემთხვევაში ფორმატის შესახებ მსჯელობა მაინც? ალბათ არის კი ტექნიკური მიზეზი, მაგალითად ბატონი დავით ბაქრაძე რამდენადაც ცნობილი არ არის საქართველოში, არადა პარლამენტის თავმჯდომარის მონაწილეობა ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვიტყოდი სავალდებულოც კი მათი მხრიდან. დიახ, ეს პროცესი გარკვეულწილად საშუალედო ფინიშს უახლოვდება. შევახსენებ ტელემაყურებელს, რომ ეს პროცესი არ დაწყებულა გუშინ და გუშინ წინ. მთელი ზაფხულის განმავლობაში ივნისის შუა რიცხვებიდან რვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, სამუშაო ჯგუფებიც და ლიდერებიც რეგულარულად მუშაობდნენ ერთმანეთს ამ თემებზე. ჯერ შიდა კონსულტაციები ჰქონდა და უკვე სადღაც სექტემბრის ბოლოსთვის მზად იყო წინადადებები პრაქტიკულად ყველა ძირითადი მიმართულებებით და ჩვენ საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით პრობლემური საკითხები მხოლოდ ჩვენი შეხედულებების გამო არ გამოგვიკვეთია. ჩვენ ძალიან ყურადღებით გავეცანით კიდევ ერთხელ საერთაშორისო სამამკირვებლო ორგანიზაციების მიერ გამოთქმულ მოსაზრებებს, EUTHOS, ვენეციის კომისიის დასკვნებს, კონკრეტულ პრობლემურ თემებზე და ასე გამოვკვეთეთ 6 ძირითადი მიმართულება. თუმცა ბატონო დავით, პეტრე ცისკარიშვილი დღეს საუბრობდა სუფთა ფურცელზე. რას ნიშნავს? დაუბრუნდები სუფთა ფურცელს და აქ ორი ვერსია რას გულისხმობდა, ჩვენ ორივე ვერსიაზე თანახმა ვართ. გააჩნია რას გულისხმობს. იმაზე თუ ისინი საერთოდ არ აპირებენ გაითვალისწინოთ თქვენი ნამუშევარი თვეების მანძილზე? მე ნამდვილად არ მინდა მოვლენებს გავუსწრო წინ, ჩვენ მივმართეთ ამ წინადადებით ბატონ დავით ბაქრაძეს და კონკრეტულად ფორმატზეც, იმიტომ თქვით დღეს რომ უახლოეს ხანებში საჭიროა შეთანხმება, რომ ამ საკითხებშიც გავერკვეთ ვინ რას გულისხმობს ამა თუ იმ ტერმინში. იმიტომ რომ სუფთა ფურცელი, რა თქმა უნდა, ნებისმიერ მოლაპარაკება სუფთა ფურცლით იწყება, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მოლაპარაკების მხარეები მოდიან სუფთა ბევრი ფურცლებით თავიანთ ჩანთებში, ხო? მოდის ხალხი და მოაქვს თავიანთი წინადადებები. ასე რომ დიახ, იმ მაგიდაზე, რომელსაც ჩვენ მალე ალბათ დავსხდებით, იქნება სუფთა ფურცლები, რომლებიც შეთანხმებებით უნდა შეივსოს, მაგრამ ის შეთანხმებებით შეივსოს, ჩვენ მივალთ ჩვენი ფურცლებით ჩვენს ჩანთებში. ხომ არ მიგაშნიათ დასაშვებად, რომ ხელისუფლება გულისხმობდა იმას, რომ საერთოდ თავიდანვე ეს წინადადებები ერთად უნდა შეგემუშავებინათ და არა მინუს ხელისუფლება. არა, რა თქმა უნდა, ამას ვერ იგულისხმებდა, ისევე როგორც მან თავად შეიმუშავა საარჩევნო კოდექსი მინუს ოპოზიციათი და დადო ეს კოდექსი. ასე რომ თუ ბატონი პეტრე იმას გულისხმობს, რომ საერთოდ საარჩევნო კოდექსი დავიწყოთ სუფთა ფურცლიდან, მე ამას ახლავე ვეთანხმები. კი ბატონო, ჩვენ დავტოვებთ სახში ჩვენს მიერ შემუშავებულ წინადადებებს. მათ დატოვონ ის მოქმედი კოდექსი, რომელიც ძალიან ბევრ შემთხვევაში და უმრავლეს შემთხვევაში შესაძლებელია, თუ დავიწყოთ ახალი კოდექსის წერა, ოღონდ შევთანხმდეთ მაშინ იმაზე, რომ ის კოდექსი, რომელიც დღეს მოქმედებს, არის ძალადაკარგული, ყოველ შემთხვევაში პოლიტიკურად გამოაცხადოს ხელისუფლება და ამ ტიპის სუფთა ფურცლებითაც დავიწყოთ. ასე რომ მე მგონი აქ უფრო ტერმინოლოგიური გაუგებრობა არ იტყვიან უარს თავიანთ შემუშავებულ კოდექსს, მაგრამ თქვენგან მოითხოვენ იმას, რომ არ მოიტანოთ უკვე შემუშავებული წინადადებები, ამ შემთხვევაში რა უნდა თქვათ? ამ შემთხვევაში ჩავთვლი, რომ საქმე გვაქვს ბატონი პეტრეს. ასეთ შემთხვევაში ჩავთვლი, რომ საქმე გვაქვს ბატონი პეტრეს ახირებასთან. მაგრამ ეს მარტო ბატონი პეტრეს ახირება არა, შეუძლებელია საღი აზრის მქონე ადამიანებმა ის გითხრან, რომ თუ კი რამე აზრები გაქვთ, ეს დატოვეთ სადმეო. ახლა ფურცლები რომ დავტოვო სახში, აქედან ხო ვერ წაშლიან. მივალ და იგივეს ვიტყვი, რომ საარჩევნო დავების განსახილველად ჩვენ თავაზობთ ბატონებო ამას და ამას. იმიტომ რომ ეს არ არის რაღაც ერთ დღეში სიზმარში ნანახი წინადადები ჩვენი მხრიდან, რა თქმა უნდა, ბევრი ვიშრომეთ. ექსპერტების მონაწილეობით, უცხოელი ექსპერტებიც იყვნენ ჩართული და ხელისუფლება წინა პერიოდებში იმას ამბობდა ხოლმე, რომ ოპოზიციას მხოლოდ კითხვები აქვს და პასუხები არა აქვს. თვითონ არ აქვს წინადადებებიო ჩვენ რესპუბლიკელებმა და ახალმა მემარჯვენეებმა ერთობლივად ჯერ კიდევ 3 წლის წინ როდესაც გაიხსნა ეს თემა, წერილობით დავდეთ ჩვენი მოსაზრებები, სხვა შორის მე 8 თვე ისე მიდიოდა ეს პროცესი, რომ მხოლოდ სუფთა ფურცლებით დაიარებოდა იქ ხალხი. ასე რომ საქმის კეთება საჭიროა შევსებული ფურცლებით. მაგალითად საარჩევნო სისტემა რომ შესაძლებელია, ამაზე მე მგონი თვითონ ხელისუფლებაში აღარავინ დაობს. იმიტომ რომ მაჟორიტარული ოლქები, როდესაც ოლქთა შორის სხვაობა, ამ მრჩევლებს შორის სხვაობა არის 40 ჯერ მეტი, ერთში 3000 კაციც ერთ კაცს ირჩევს და 120.000 კაციც აქ უკვე წარმოუდგენელი ამბებია. ამას ეუბნება მათ ყველა და დიდი ხანია. ანუ თვითონაც იციან რომ ეს შესაძლებელია.
ასე რომ თუ ამ თემაზე სუფთა ფურცლით მოვლენ და არ ექნებათ თავიანთი წინადადები, რა თქმა უნდა, ჩავთვლი რომ მაინც კარგად ვერ უმუშავიათ, იმიტომ რომ პრობლემა დევს ხელის გულზე. ამორჩეველთა სიები, ჩვენ თავაზობთ კონკრეტულ მექანიზმებს, ხო, ელექტრონული აღრიცხვა, ბარათები, ბიომეტრია, დათვლის მექანიზმები და ასე შემდეგ. იმიტომ რომ პრობლემაა ამორჩეველთა სიების ამ საკითხის მოგვარების რამე უკეთესი წესი თუ აქვს თვითონ წესით უნდა მოიტანონ, ხო? ანუ მიგახსიათ რომ ეს 6 საკითხი ისეთი 6 საკითხია, რომლის განუხილველობაც უბრალოდ შეუძლებელია? ეს არის მინიმუმი, ეს არის 6 თემა, დავაზუსტოთ, ეს არ არის 6 საკითხი, იმიტომ რომ თითოეულ თემას აქვს ძალიან ბევრი ქვესაკითხი. იგივე ამორჩეველთა სიებს არჩევნების დღე, ეგ არის უამრავი პროცედურები, ხო? როგორ იწყება, როგორ მთავრდება, გამჭვირვალობა როგორ უზრუნველყოთ, დათვლის ობიექტურობა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ადმინისტრაციული რესურსის არ გამოყენება. აი თქვენ მეორე ნახევარში გექნებათ საუბარი იმ ინიციატივებზე, რომელიც პარლამენტშია. თუ მოვასწარი აუცილებლად. სიამოვნებით, იმიტომ რომ ჩვენ, როდესაც შევხვდით ამ ხალხს, ვინც იმუშავა ამ წინადადებებზე, ბატონმა ლაშატუღუშმა, ზვიათქორიძემ, სხვებმა საინიციატივო ჯგუფმა, ჩვენ დავინახეთ, რომ ის რაზეც ჩვენ ვფიქრობდით ადმინისტრაციული რესურსის შეზღუდვის თვალსაზრისით და მედიაში პოლიტიკური თანასწორობის უზრუნველსაყოფად პრაქტიკულად 90% ამ წინადადებებით დაფარულია. ამიტომ ჩვენ 8 პარტიამ ეგრევე გამოუცხადეთ მხარდაჭერა ამ ჯგუფს, რომ თქვენი ნამუშევარი, რომელიც ეხება არა მხოლოდ მედიის ფლობელთა ვინაობის გამჭვირვალობას, რომელსაც ამდენი წელია ვამბობთ და ბატონმა ბაქრაძემ აღიარა რომ ეს პრობლემაა, კარგია რომ დღეს მაინც იქნება ეს რამოდენიმე კანონპროექტია და რამოდენიმე მსხვილი თემაა. ბევრი თემაა იქა, რეკლამის თემა, სარედაქციო დამოუკიდებლობა და უამრავი საკითხებია, მარეგულირებელი და ასე შემდეგ, ლიცენზიები და ეს ყველაფერი შედის, რა თქმა უნდა, საარჩევნო გარემოში. იქნება ეს საკითხები, ბატონო დავით, ვაპირებდი ამ შეკითხვის დასმას თქვენთვის. იქნება ეს საკითხები თანაბარ მნიშვნელოვანი იმ 6 თემისა, რომლის განხილვასაც აპირებთ უმრავლესობას. მე სწორედ ამას ვამბობ, რომ ეს თემები, მედიის თემა ჩვენთვის არის ერთ-ერთი ამ 6-დან. იქ ემატება კიდევ თქვა პოლიციის თემა და სხვა საკითხები, რომელიც საბიუჯეტო სახსრების გამოყენების თემა, მაგრამ საბიუჯეტო სახსრების არასწორად გამოყენების ერთ-ერთი ცნობილი მეთოდია სწორედ სათანადო ტელევიზიებისაკენ მისი მიმართვა. ყველას ახსოვს ტელემაყურებელს, რომ საარჩევნო კამპანიის დროს ახსენდებათ ხოლმე სხვადასხვა სამინისტროებს თავიანთი გაკეთებული დიდი საქმეების რეკლამირება და ამაში ბიუჯეტის ფულით ერთი პარტიის სასარგებლოდ, ასე ვთქვათ, მოქმედებები. ჩვენ რა თქმა უნდა, ყველა ამ საკითხის დასმას ვაპირებთ, ყველა ეს თემა არის მნიშვნელოვანი და ეს პროცესი რაც მალე დაიწყება უკეთესი. დღევანდელი მდგომარეობა ასეთია. პრობლემები რომ იყოს საარჩევნო გარემოს თვალსაზრისით, ეს ახალი ამბავი არ არის, 8 პარტიის აღმოჩენა ნამდვილად არ არის, ჩვენ ეს ვიცოდით დიდი ხანია. 8 პარტიამ თავისი პოზიციები შეიმუშავა. სხვა შორის ეს 8 არ არის რამე საკრალური ციფრი და ჩვენ არ ვამბობთ, რომ ეს არის და მეტი არაფერი. პირიქით, მივმართეთ და დღესაც ძალაშია ჩვენი სურვილი, რომ ოპოზიციური პარტიების, რაც შეიძლება ფართო სპექტრმა, კვალიფიციური პარტიების, საპარლამენტო პარტიების შემოგიერთდებათ მე. იცით, მე სიმედი გამიჩნდა უფრო მეტად, როდესაც აი უმცირესობა შეიკრიბა, საპარლამენტო უმცირესობაში შემავალი პოლიტიკური პარტიები რამოდენიმე დღის წინ და მათ არა მხოლოდ ზოგადი სურვილი გამოთქვეს იმისა, რომ ამ საკითხებში მონაწილეობა სურთ, არამედ კონკრეტულადაც დაიწყეს ნაბიჯების გადმოღება. და ბატონო, დიდი ბოჭი, რატომ მხოლოდ კვალიფიციური პარტიები, რადგან მაგალითად ნინო ბურჯანძემ ჩვენს ეთერში გამოთქვა პრეტენზია ამის გამო, რომ მას არ აქვს საშუალება მიიღოს მონაწილეობა მოლაპარაკებებში მხოლოდ იმიტომ, რომ მისი პარტია არ მიიჩნევა კვალიფიციურად. იცით, ხალბატონანი, რომ ეს პრეტენზია ალბათ ჩემთან არ უნდა გამოთქვას, ვიცი, შესაძლოა თავისთავად ან ვინმე სხვასთან გამოთქვას, იმიტომ რომ საარჩევნო საკითხები მაინც და მაინც მის ინტერესთა სფეროში ბოლო ხანებში არ შედიოდა, იმიტომ რომ მისი პოზიცია მკაფიო და ნათელია და მას რა თქმა უნდა აქვს არსებობის უფლება, თუმცა მგონია რომ მცდარია. ის ამბობს, რომ ჯერ ხელისუფლება შევცვალოთ და მერე არჩევნები ჩავატაროთ. ჩვენ ვეუბნებით, რომ ეს თანმიმდევრობა საკითხების არასწორადაა დასმული და ამან მიიყვანა რამოდენიმეჯერ მარცხამდე. შესთავაზეთ მას ისე მონაწილეობა. თავის დროზე ამ თემებზე როცა იყო საუბარი ეროვნული ფორუმის ვთქვათ აქტიურობით მიდიოდა ეს ამბები, ჩვენ ადგილობრივი არჩევნებითაც ვიყავით დაკავებული იმ დღეებში. ეროვნულ ფორუმს ჰქონდა ხალბატონოსთან ურთიერთობა, მან რაღაც საკითხებზე გამოთქვა კიდეც ვსატყოფნა რაღაცას ხელიც მოაწერა, მაგრამ შემდგომ პროცესში, როგორც მე ვიცი, უარი თქვა მონაწილეობის. მაგრამ აქ მხოლოდ ხალბატონი ნინოს თემა არ არის. ზოგადად საქმე რომ გაკეთდეს, საჭიროა საქმიანი მიდგომა. იუსტიციის სამინისტროში იცით, რომ ასობით პარტია რეგისტრირებული პოლიტიკური ორგანიზაცია. ბევრ მათგანს სხვათა შორის საქართველოს ისტორიის გარკვეულ ეტაპზე ძალიან სერიოზული დამსახურება აქვს და ვთქვათ, იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ერთგვარს სახელს დავასახელებ, ბატონი ნოდარ ნათაძე იყო წლები საქართველოში, თქვენ გახსოვთ ის წლები, როდესაც
მარტო ხმალამოღებული იბრძოდა ხოლმე რაღაცა სწორი საკითხებისთვის და არ შეიძლება ეს დაუკარგო ადამიანს და ან ბევრ სხვას. მაგრამ თავისთავად ის რომ პოლიტიკური პარტია ქვია დღეს, მაშინ რა გამოდის 100 კაცი, 200 კაცი, კიდე შეიძლება მეტი შევიკრიბოთ. იმისთვის რომ საქმე გამოვიდეს, რაღაცით უნდა შემოუფარგლოთ სამუშაო გარემო. სხვანაირად ჩვენ ხელისუფლებას მივცემთ იმის შანსს, რომ რაც უნდა ის გამოიყვანოს ამ პროცესიდან. ეხლა ვინ არიან ეს კვალიფიციური პარტიები? ეს ჩემი მოგონილი არ არის, რომ მე ვარ კვალიფიციური და სხვა არა. ეს ის ხალხია, რომლებმაც ბოლო 3-4 არჩევნების განმავლობაში ამომრჩეველთა გარკვეული რაოდენობა მიიღეს. და თუ ახლა ორი ადამიანი მაინც უნდა ყავდეთ საკანონმდებლო ორგანოებში. არა, ძირითადად ეს არის დაკავშირებული საარჩევნო ბარიერის გადალახვასთან. საარჩევნო ბარიერი გადავლახეთ ალიანსში შემავალმა პარტიებმა და შესაბამისად ვართ კვალიფიციური. ხა კვალიფიციური უკავშირდება კიდე სხვა რამეს. მეტ პასუხისმგებლობას. იმიტომ რომ კვალიფიციური პარტიები ინაწილებენ იმ წիր, მაგრამ მაინც გამოყოფილ საბიუჯეტო დაფინანსებას. მაგრამ ეს დაფინანსება მიღებული ხმების რაოდენობაზე. ანუ არის რაღაცა კრიტერიუმი, რის შედეგადაც ამ კონკრეტულ მომენტში 2010 წლისთვის, თორემ კიდევ მეორე 10 წლის წინ და 15 წლის წინ ბევრი სხვა პარტია იყო უფრო მხარდაჭერილი ხალხის მიერ. 5 წლის მერე სხვანაირად იქნება ეს ამბავი ალბათ. შემდეგი არჩევნები ვის რას მოუტანს, ეს ჯერ არ ვიცით. იგივე ქალბატონი ნინო ძალიან დიდხანს იყო ერთ-ერთი ასეთი კვალიფიციური პარტიის კვალიფიციური წარმომადგენელი, ხო? სახელმწიფო პარტიის და სწორედ მასთან ჰქონდა ჩვენ მოლაპარაკებები ხოლმე 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე მე პირადად ბევრჯერ ვიჯექი მის პირისპირ და ველაპარაკებოდით რაღაცებზე და სამწუხაროდ ბევრი რამე არ გაკეთდა მაშინ. ანუ იყო პერიოდი, როდესაც ქალბატონი ნინო არათუ ერთ-ერთი მონაწილე იყო ამ პროცესში, არამედ წამყვანი პარტიის წარმომადგენელი იყო ხოლმე მოლაპარაკებებში. ხვალდაზე ალბათ ისევ იქნება ხოლმე ნინო ბურჯანიძე ოპოზიციასთან დათმობაზე. დათმობაზე ვერ გეტყვით, თუმცა მასთან საუბარი იყო ხოლმე კვალიფიციური საუბარი, მას არ ახასიათებდა რაღაც ახირებები, არ ვაკეთებს და მორჩა და არც არგუმენტს არ გაძლევს. თუმცა ბოლო მომენტში, ასე ვთქვათ, ვერ გამოვლენილი თუ არ გამოვლენილი პრინციპული პოზიციები რამდენჯერმე მახსოვს ნამდვილად. ანუ სასიამოვნო საურთიერთობო პარტნიორია მოლაპარაკებებში, მაგრამ მაშინ მეტი პრინციპულობა არ იქნებოდა ურიგო. მაგრამ მე ამას იმიტომ ვამბობ, ახლა ისე მხოლოდ ვინმე ერთ ადამიანზე არ არის აქ საუბარი. ნამდვილად არ არის ერთ ადამიანზე, უბრალოდ საინტერესო იქნება მისი მოსაზრება. რაღაცა კრიტერიუმი არის ასაღები იმისთვის, რომ საქმე დაიძრას. თუმცა კიდევ მეორე ჩვენ არავინ არ გაგვითიშია პროცესიდან. პირიქით, აგერ 4 ოქტომბერს შევხვდით საზოგადოების წარმომადგენლებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, გამოვაქვეყნეთ ჩვენი მოსაზრებები. ასე რომ მე არ ამგონია ვინმეს იმის განცდა ქონდეს, რომ რამე მოსაზრებები აქვს და ის ვერ დააყენა, არ ვერ მოიტანა ჩვენამდე. ეხლა უფრო მნიშვნელოვანი ისაა, რომ ხელისუფლების მხრიდან დღევანდელ ვითარებაში შეუძლებლად ჩანს მათი მხრიდან ამ საკითხზე ასე ვთქვათ, არ გამოხმაურება. მაგრამ ის რომ მოდი დავსწრეთ და ვისაუბროთ, ეს ჯერ კიდევ არ ნიშნავს საქმის მოგვარებას, ხო? ჩვენ თვალი უნდა გავუსწოროთ ერთ რეალობას, როდესაც მოლაპარაკებებზე ვსაუბრობთ. სამწუხაროდ, საქართველოში არ არის ის ვითარება, რომ მაგალითად რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები ხელს აწევენ თუ არა რამეზე პარლამენტში, ამაზე იყოს რამე დამოკიდებული. ხო, ჩვენ გვაქვს ვითარება, როდესაც ნაციონალურ მოძრაობას შეუძლია პარლამენტში მიიღოს ყველაფერი, რასაც ის მოისურვებს. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის პოლიტიკური ნება-უმრავლესობა. ეხლა აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბები სწორი ბრძანდებით. ანუ ეს მოლაპარაკებები არის არა სამართლებრივი პროცესი, კანონის შემუშავების პროცესი, არამედ პოლიტიკური პროცესი. შესაბამისად, ჩვენ უნდა მოვახერხოთ ის, რომ ხელისუფლებამ რაც შეიძლება მეტი ისეთი ვალდებულება აიღოს, რომელიც აღემა მას შესაძლოა არ სურდა, მაგრამ ამ პროცესში ჩვენ მას უნდა შევუქმნათ ვითარება, როდესაც ამისი არ გაკეთება უფრო არასასურველი იქნება მისთვის. საინტერესოა, რას გულისხმობდა უმრავლესობის ლიდერი, როდესაც საუბრობდა ულტიმატუმზე, ეს არ ჩანდა ნათლად მის საუბარში. გულისხმობდა იმ 6 უკვე დამუშავებულ თემას, რომელზეც თქვენ უნდა ელაპარაკოთ უმრავლესობას, თუ გულისხმობდა ნაწილი პარტიების, კერძოდ თუნდაც ეროვნული ფორუმის წინადადებას იმის შესახებ, რომ თუ ხელისუფლებისგან არ იქნება გამოხმაურება და არ დაიწყება მოლაპარაკება, შესაძლებელია ფორუმი ქუჩაში გავიდეს 4 ნოემბერს. ნუ როგორც ჩანს, ბატონ პეტრეს დარჩა ერთი ასეთი ფრაზა კიდევ, რომ და თუ კიდე კაცურად მოიქცევიან და საერთოდ თუ ჯიგრულად და ასე შემდეგ, ანუ ეს ის ხალხია, რომელიც ებძვიან რაღაცებს, ხო, თვითონ ქურდულ სამყაროებს და ასე შემდეგ და ბატონი პეტრეს პოლიტიკური წარსულის გარკვეული ეპიზოდებიც გამახსენდა, ასე თქვა და კი არის იმ ჩარჩოებში,
საპარლამენტო ჩხუბების დროს მისი ქცევები და ასე შემდეგ. როგორც ჩანს, ვერ გამოერგვა იმ ამბებიდან. და რაც შეეხება ულტიმატუმს, თუ ლაპარაკია იმაზე, რომ ჩვენ რატომ ვიშრომეთ, რატომ გვაქვს წინადადებები, რატომ გვაქვს მოსაზრებები და რადგან ფურცელზე რაღაცა გვიწერია, ჩვენ ეს უნდა წავშალოთ, კიდევ ეუბნები აი პირდაპირ ეთერიდან ბატონ პეტრეს, რომ კი ბატონო, ჩვენ პირველ შეხვედრაზე მოვალთ ისე გავჩხრიკეთ და გვექნებათ სუფთა ფურცლები ჯიბეებში. მუშა პროცესში, რა თქმა უნდა, ჩვენ ნამუშევარ ფურცლებს 6 პუნქტიანზეც და ძალიან ბევრ თემაზეც დავდებთ იქ, იმიტომ რომ ეს ჩვენ ნაფიქრი გვაქვს, ნააზრები გვაქვს და მოვალთ ამ აზრებით.